გახდა ავიაკატასტროფის მიზეზი, რომელსაც ევგენი პრიგოჟინისა და 9 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. რუსეთის ხელისუფლება ვაგნერის სამხედრო დაჯგუფების ლიდერის სიკვდილთან ყველა შესაძლო კავშირს კატეგორიულად უარყოფს. ვლადიმერ პუტინის ადმინისტრაციაში ამბობენ, რომ ახლა ყველაფერი გამოძიებამ უნდა დაადგინოს. პარალელურად რუსეთის სხვადასხვა ქალაქში დილიდან მოქალაქეებს პრიგოჟინის დროებით მემორიალთან ყვავილები მიაქვთ და სანთლებს ანთებენ. ვიდრე მიმდევრები ვაგნერის ჯგუფის ხელმძღვანელს გლოვობენ, რუსეთის პრეზიდენტმა ახალი განკარგულება გამოსცა. თამთა რუხაძე დეტალებით. როდესაც ისინი მოსკოვში მიდიოდნენ, მეუთხარი მას, ჟენია იაზრებ, რომ ხალხს მოკლავ და თვითონაც მოკვდები. ეს კაცი გამოვიდა ფრონტიდან და თქვა: "კარგი მოუკვდები, მე ვუთხარი, ჟენია გამოგიგზავნი თოქსა და საპონს." არა, არ მინდა, ასე მოუკვდე, გმირად მოუკვდები. საბოლოოდ კი, როგორც ამბობენ, ავიაკატასტროფაში დაიღუპა. ამ საუბრიდან არც ისე დიდი ხნის შემდეგ. ბელარუსის პრეზიდენტმა თქვა, რომ პრიგოჟინს მისთვის უსაფრთხოების გარანტიები არასდროს მოუთხოვია. უსაფრთხოების გარანტიები პრიგოჟინს კი იმიტომ სჭირდებოდა, რომ ივნისში მან რუსეთში ხანმოკლე ამბოხი მოაწყო. სწორედ ამის გამო დღეს საერთაშორისო მედიაშიც და საზოგადოებაშიც ბევრს ეპარება ეჭვი იმაში, რომ პრიგოჟინი ავიაკატასტროფაში დაიღუპა. ჟურნალისტების კითხვაზე შეიძლება თუ არა ამ აფეთქების უკან ვლადიმერ პუტინი იდგეს, ლუკაშენკომ უპასუხა, რომ მისი აზრით ამაში დამნაშავე რუსეთის პრეზიდენტი არ არის. ვერ ვიტყვი ვინ გააკეთა ეს, მე ჩემი უფროსი ძმის იურისტიც კი ვერ გავხდები, მაგრამ პუტინს ვიცნობ. ის ძალიან მშვიდი და ნელი ადამიანია. მაშინაც კი, როდესაც გადაწყვეტილებებს სხვა ნაკლებად რთულ საკითხებზე იღებს. ასე რომ ვერ წარმომიდგენია, რომ ეს პუტინმა გააკეთა, რომ პუტინი დამნაშავეა. ეს ზედმეტად უხეში არაპროფესიონალური სამუშაოა ამ მხრივ. მოსკოვში ამბობენ, რომ დასავლელი ლიდერების განცხადებები იმის შესახებ, რომ პრიგოჟინი კრემლის ბრძანებით დაიღუპა, აბსოლუტური სიცრუეა. ახლა დიდი სპეკულაციაა თვითმფრინავის ჩამოვარდნისა და თვითმფრინავის მგზავრების, მათ შორის ევგენი პრიგოჟინის ტრაგიკული დაღუპვის შესახებ. რა თქმა უნდა, დასავლეთში ყველა ეს სპეკულაცია ცნობილი კუთხით არის წარმოდგენილი. ეს ყველაფერი აბსოლუტურად სიცრუეა და ამ საკითხის გაშუქებისას აუცილებელია ფაქტებზე დაყრდნობა. ჯერ ბევრი ფაქტი არ არის, ეს საგამოძიებო მოქმედებების მსვლელობისას უნდა დადგინდეს, რომელიც ახლა მიმდინარეობს. ახლა ყველას აინტერესებს, რა ბედიელის ხელმძღვანელობის გარეშე დარჩენილ ვაგნერს. პრიგოჟინის გარდაცვალების შესახებ ამბის გავრცელებიდან 2 დღეში რუსეთის პრეზიდენტმა ხელი მოაწერა კანონს, რომელიც გასამხედროებული ჯგუფების მეომრებს რუსეთის სახელმწიფო დროშის წინ ფიცის დადებას ავალდებულებს. ფიცში ნათქვამია, რომ ყველა ვინც ერთგულების ფიცს ხელს მოაწერს, მკაცრად შეასრულებს მეთაურებისა და უფროსი ლიდერების ბრძანებას. ექსპერტების შეფასებით, პუტინის მიერ ვაგნერის თანამშრომლებისთვის და სხვა კერძო სამხედრო კონტრაქტორებისთვის სავალდებულო ფიცის შემოღება აშკარა ნაბიჯია ასეთი ჯგუფების უფრო მკაცრი სახელმწიფო კონტროლის ქვეშ მოქცევისთვის. რამდენიმე დღის წინ ტვერის ოლქში ავიაკატასტროფა მოხდა. შედეგად ბორტზე მყოფი 10-ვე მგზავრი დაიღუპა. როსავიაციამ დაადასტურა, რომ თვითმფრინავის ბორტზე ევგენი პრიგოჟინი იმყოფებოდა. რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა დაღუპულთა ოჯახის წევრებს მიუსამძიმრა.